Europarlamentis mier miğebulma rezoluțiam sazogadoebis vnebatagelua gamoiçuia. Mtsvave ganxadebebi amdromde ketdeba martvel gunchi. Rezoluciashi sadats quradgeba 5 ivlisis moulenebsa da Mikhail Saakashvilis humanitaruli miznit gatavisuplebaze gamakhvilda, usamartlos utsodebs partia Kartuli Otsnebis, Kakhetis regionuli koordinatori Beno Gegechkori. Misi ganxadebit asotsirebul trioshi sadats sakartvelostan ertad Ukraina da Moldova evrointegratsiis gzaze ertad განიხილებიან საქართველოს რეფორმების ნაწილში ყველაზე წარმატებით აკმაყოფილებს ევროპულ მოთხოვნებს. Თუმცა ოპოზიციური ფრთა აქტიურად განაგრძობს ყველაზე სამართლიან პრინციპებზე დაფუძნებული გაერთიანების ევროკავშირის შეცდომაში შეყვანას. Ჩვენ გუჯერა რომ არ მიიღებს ევროკომისია ასე ვთქვათ უსამართლო გადაწყვეტილებას. Ვფიქრობთ რომ ეს რეზოლუცია არის უსამართლო ზოგადად თავის შინაარსით, იმიტომ რომ la asociirebul trioșii, da, ușurat, im sam pe anașori, sa cartolo, colaze, uket, asociat, aric armodgenili, reforme bisnațilși, da, titolma, ce întagano, vicitrom, ce în pe ana, aric armatebului, eurocaușitan, integrații snațilși. Europul, politicul, ric, gupe bisgan, schadebebi, mușau, sa cartolo, stantit, ca se setia, matinara te virat, sabolo, geamși, ce mi s-a zrit, aris, na Sakartvelos ragatsnaeri mtsdeloba gamokhon am triodan negativ natsilshi tsarmoachinan es bunebrivia garkveuli ase vtkvat mosazrebebi arsebobs rogor mxteba ak am narrativis shekmna da randomnat arian chartulebi chveni kveqnis shignit politikuri opozitsiuri aktorebi am rezolutsiis shekmnis natsilshi arasamartliani damokidebuleba arasamartliani gadatsqotileba zogadat ar vekutmis kartvelebs, ar vekutmis sakartvelos, chemtvis usamartloba zogadat miughebelia, visits ar unda ikos da rogorots ar unda ikos. Europarlamentis mier gamokveqnebul rezolutsias samartlianat apaseben ertiani natsionaluri mozdraobis Kakhetis regionul ofisshi. Badur Guliashvilis ganxadebit khelisupleba Europarlamentiskan ukve miigo mkatsri gaptkhileba kveqanashi artsebuli dargvavebisa da ukanono khmedebebis aghmophris shesakheb. Tumtsa martveli gundis mkhridan gaketebuli shepasebebi misi tkmit araadekvaturi da alogikuria. Guliashvili akhalambebtan atskhadebs rom mraldeba romelits opozitsiuri ftis mimart თითქმის ყველა სახელისუფლებო გუნდის წევრისგან გაისმა სიცრუეა, რადგან ევროპარლამენტმა სრულად დამოუკიდებლად მიიღო რეზოლუცია, სადაც ოპოზიციური მედია მენეჯერის დაკავებასა და ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე მთავარი აქცენტები გაკეთდა. Სამწუხაროდ მართული გუნდის ხრიდან კეთება არაადეკვატური შეფასებები, რაც მიგვანიშნებს ხოლმე იმ მცდელობაზე, რომ ამენაა დაარწმუნოს საქართველოს მოსახლეობა, რომ მათი კურსი არის სწორი და ის, რაც მათი ხრიდან ხდება, ეს არის სრულად გამართლებული. ქართულ ხალხს აქვს ესეთი გამონათქვამი, სადაც შეხვალი იქაური ქუდი დაიფარეოდა, თუ კი საქართველოს უნდა რომ ევროპული ქუდი მოირგოს და ევროპაში გაწევრიანდეს, ალბათ იქაური წესების დაცვას მოუწევს. გაფრთხილებას აძლევენ ხელისუფლებას იმისათვის, რომ მან გამოასწოროს აღნიშნული დარღვევები და აქ არ არის მხოლოდ მხოლოდ იმაზე, რომ ჰუმანიტარული მიზნით მიხეილ სააკაშვილი იქნას განთავისუფლებული, მათ არის ასევე უამრავი პუნქტი იმასთან დაკავშირებით, რომ ზეწოლა ხდებოდა ჟურნალისტებზე, მათი ფიზიკურად უსწორდებოდნენ, უკიდურესად დაძაბულია ურთიერთობა მოაზროვნე მედიასთან, რომელიც კრიტიკულად აფასებს ყველაფერს იმას, რასაც ხელისუფლება აკეთებს არასწორად, რაღა თქმა უნდა. Da, შესაბამისად ამაზია გაკეთებული აქცენტი და ახლა იმის სახელი, რომ თურმე ფეიკია და თურმე ოპოზიცია ახდენს ზემოქმედებას ევროპარლამენტზე, მაშინ გამოწვია ოპოზიცია ყოფილა ხელისუფლებაში და არა ხელისუფლება. Როგორ აფასებს არასამთავრობო სექტორი მიღებულ სარეკომენდაციო რეზოლუციას? Როგორც ანა ბაჭიკაშვილი ახალ ამბებთან აცხადებს, ქვეყნის მდგომარეობისა და მიმდინარე პროცესების შეფასება ევროპარლამენტის რეზოლუციის შინაარსიდან გამომდინარე ობიექტურია. მისი განცხადებით დიდი ალბათობით ქვეყანა ისტორიულ შანსს ვერ გამოიყენებს და დარჩება შესაძლებლობების ფანჯარის მიღმა. Დღეს მიმდინარე პროცესები თელავის დემოკრატიის სკოლის ხელმძღვანელმაც შეაფასა.
გაიხსნა. Უნდა ითქვას, რომ სამწუხაროდ ეს რეზოლუცია არც ისე სახარბიელოა ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ იქ აქცენტი გაკეთებულია იმ პრობლემებზე, დემოკრატიული რეფორმების უკუსლოაზე, მედიის უფლებების შელახვაზე, ადამიანის უფლებების შელახვაზე, რომლებიც დაგროვდა წლების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი უარყოფითი, ასე ვთქვათ, უარყოფით თემაზე არის აქცენტი დასმული. Ეს რასაკვირველია ხელს უშლის იმას, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ამ შესაძლებლობების ფანჯარის გამოყენება შევძლოთ, რომელიც ახლა გაიხსნა და მივიღოთ კანდიდატი წევრის სტატუსი. Მიუხედავად იმისა, რომ ევროპარლამენტის რეზოლუცია სარეკომენდაციო ხასიათისაა და ევროპარლამენტი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას იღებს უფრო აღმასრულებელი ორგანოები, მაინც ეს არის ისეთი რეზოლუცია, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ისინი მხედველობაში მიიღებენ და გადაწყვეტილებას ამის მიხედვით მიიღებენ. ევროპარლამენტმა მნიშვნელოვანი რეზოლუცია გამოაქვეყნა საქართველოსთან მიმართებაში, რომელიც ამოდროულად არის საკმაოდ კრიტიკულიც. Საქართველოს ხელისუფლებას სთხოვს იყოს დემოკრატიული პრინციპების დამცველი და გამტარებელი სხვადასხვა მიმართულებით, ანუ ეს არის მედიას თავისუფლების მიმართულება, ეს არის კანონის უზენაესობა და ეს არის სასამართლო რეფორმის მიმართულებით. Დღეს ჩვენ გვესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ვართ. Ერთ მხარეს არის ევროკავშირი და არის ევროპა, ხოლო მეორე მხარეს არის რუსეთი. Ის პრობლემები რეალურად, რაც დღეს საქართველოს წინაშე დგას, ევროკავშირში წევრობის სტატუსი არ შეცვლის რეალურად და არ მოაგვარებს იმავე წუთს, მაგრამ ევროკავშირთან და ევროპასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია ერთად ვიზრუნოთ ამ პრობლემების მოგვარებაზე და გვეყოლება პარტნიორი, რომელიც ხარს დაგუჭერს ამაში. Ხოლო წინააღმდეგ შემთხვევაში დაგრჩებით ამ პრობლემთან მარტო და ძალიან გაგუჭირდება პრობლემების მოგვარება და შესაძლებელია ეს პრობლემები გაღმავდეს კიდევაც. Და ბოლოს, რას ნიშნავს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი? Ქვეყანას, რომელიც ოფიციალურად მიმართავს ევროკავშირს წევრად მიღებაზე. Ეს პროცედურა არ გულისხმობს ევროკავშირის წევრობის უფლების ავტომატურ მოპოვებას. Ცხადია, საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობის გაცხადებული აზრია, გზა ევროპისკენ იგივეა, რაც გზა დამოუკიდებლობისკენ. Თუმცა მათ ნაწილს სოციალურ ქსელებსა და გამოკითხვაში მეზობელი ქვეყნის თურქეთის მაგალითი მოჰყავთ, რომელიც თითქმის 30 წელია ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს ატარებს, მაგრამ ევროპულ დიდოჯახში ამდრომდე დაბინავება ვერ მოახერხა. Საინტერესოა რა ბედი ელის საქართველოს.